ქვაშია, მოგ თავაზებთ სალას რეცეპტს. ეს არის ღორის ქონის ნაჭერი თავისი კანით. კარგად გავრეცხეთ, გავასუფთავეთ. სალას გასაკეთებლად დამჭირდება ნიორი, უნდა დავნაყოთ, წიწაკა, მარილი და დაფნის ფოთოლი. სხვა არაფერი არ არის საჭირო. ეხლა გაჩვენებთ, როგორ უნდა მოამზადოთ. გავჭირით სალას. რა თქმა უნდა, კანს არ ვაშორებთ, ესეთ ფორმას მივცემთ, ესე დავჭრით. რამოდენიმე ნაჭრებად. შიგთავში მოვათავსებ, მოვაყრით მარილს. ზემოდანაც რა თქმა უნდა მარილი უნდა მოვაყაროთ, რომ არ გაფუჭდეს. შემდეგ მოვაყრით დაფქვილ წიწაკას. შემდეგ ნიორი დავნაყეთ და ცოტა ნიორი უხდება. ბოლოს, რა თქმა უნდა, დაფნაც არ უნდა დაგვავიწყდეს. არომატისთვის ჩავდებთ დაფნის ფოთოლს. ახლა სხვა ნაწილებსაც იგივენაირად მოამზადებთ და შემდეგ ერთად გადავახოთ შესანახად.
ესეთ მოყავს ქაღალდში უნდა შევინახოთ. გადავახოთ ახლა საქითაოს. ესე შევახვიეთ და შევინახავთ გრილად.